სექტემბერში დაგეგმილი ნატოს სამიტისთვის მზადება გრძელდება და ევროპელი ლიდერები ვაშინგტონში შეხვედრებს მართავენ. ამასთან ნატო აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებთან ურთიერთობის გაღრმავებას აპირებს. ნატოს გენერალური მდივანი ანდერს ფო რასმუსენი ამბობს, რომ ალიანსი საქართველოს თანამშრომლობის ახალ გეგმას სთავაზობს. We have decided to ჩვენ გადავწყვიტეთ შევემუშაოთ თანამშრომლობის არსებითი პაკეტი საქართველოსთვის, რაც ნატოს აღმოსავლეთ პარტნიორების ალიანსთან დაახლოების ერთ-ერთი ელემენტია. ჩვენი კარი ღიარჩება იმ ევროპული ქვეყნებისთვის, რომლებიც საჭირო კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ. საქართველოს დასავლეთთან დაახლოებას შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი კარლ ბილტიც მიესალმება. თუმცა ის ამბობს, რომ შეშფოთებულია საქართველოში უკანასკნელ დროს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. Georgia is a country that has made significant progress during. იმასთან დაკავშირებით, რომ უკანასკნელი წლების განმავლობაში საქართველოს დიდი პროგრესია ჩვენა დემოკრატიის განვითარების მხრივ, ეჭვი არ არსებობს. მაგრამ ქვეყანაში ჯერ კიდევ არის გამოწვევები. საქართველოში არის შერჩევითი სამართლის წარმოების ტენდენცია და მე ამაზე თბილისში ყოფნის დროსაც ვისაუბრე. ამერიკის თავდაცვის მდივნის ყოფილი მეორე მოადგილე იან ბჟეზინსკი ამბობს, რომ საქართველოსთვის სამოქმედო გეგმის შეთავაზების ერთ-ერთი წინაღობა არის ის, რომ ნატო რუსეთთან დამატებით დაპირისპირებას ერიდება. თუმცა მისი აზრით, არც საქართველო უწყობს ამ პროცესს ხელს. სამწუხაროდ, ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში მოვლენები ისე განვითარდა, რომ მის კანდიდატობას საფრთხე შეექმნა. საუბარია სასამართლო დევნაზე, კანონის უზენაესობის შევიწროების და პოლიტიკური შურისძიების ფაქტებზე. ეს ყოველივე კი საქმეს უადვილებს მათ, ვინც ნატოს შემდგომი გაფართოების წინააღმდეგია და საქართველოს გაწევრიანებას ბლოკავს. სექტემბრის სამიტი დიდ ბრიტანეთში, უელსში გაიმართება. სამიძი ალიანსი სავარაუდოდ საკუთარ გეგმებს განსაზღვრავს იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა იყოს მისი მისია ავღანეთში სამხედრო ოპერაციის დასრულების შემდეგ.